და სულ მომატულობში ქვეყნების რაოდენობა, რომლის ნაკრების გირსებასაც იცავენ ქართველები. აი დავიწყოთ: საბერძნეთი, ისრაელი, უკრაინა, რუსეთი, პოლონეთი, ბელგია, ანდორა, ნორვეგია, აი რვა პირდაპირ რაც უბრალოდ გავიხსენე. აი კაჭარავა, კაჭარავა გაიქცა. და მისა ურჯოყაშვილს აგერ დაუბრუნა. მერე კვირიკაშვილს და ლელო. აი ეს ესეი ქრესტომატიული კლასიკური შეტევა საკუთარი მოვლენის ნახევრიდან გაწყებული გაგრძელდა ჩინებულად და თადა კიდევ ერთი ლელო დღევანდელ შეხვედრაში ამ წუთისათვის 61-ით სამია, მაგრამ დაველოდოთ რეალიზაციას, რომელიც აუცილებლად გავაკარებში და ანგარიში გახდება 63-3. ჩვენი განმეორებით მივადვენოთ აი ამ კომბინაციას თვალი. ეს ბოლოპასია და მერაბ კვირიკაშვილი ბურთით გერმანელების ჩათვლის მოედანზე. ისევ კვირიკაშვილი დაარტყავს, 100%-იანი შედეგი აქვს ჩვენს დღევანდელ მცველსა და ამ წუთში უკვე ნახევარმცველს, მან ნახევარმცველის პოზიციაზე გადმოინაცვლა, თავისი ადგილი კი მალხაზ ურჯუკაშვილს დაცვაში დაუტოვა მას შემდეგ, რაც მოედნიდან ლაშა მალაღურაძე გავიდა. ესეც ტიმლეინის, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი მწვრთნელის ერთ-ერთი ვარიანტის მოსინჯვა. 63-3-ია ანგარიში თამაშის დამთავრებამდე 10-11 წუთით ადრე.